თერთმეტე საუკუნის მეორე ნახევარი. სამეფო სამთავროებად დაშლილ ქვეყანას დასავლეთიდან ოსმალეთი აძიოდებდა, აღმოსავლეთიდან კი სპარსეთი. მაშინ კეთილშობილი სახეებით ქართლკახეთის სამეფო კარს მხოლოდ რუსი თავადაზნაურობა სტუმრობდა და ასევე თითქოს და კეთილშობილი მიზნებით ქვეყანას ნელ-ნელა ანექსიისათვის ამზადებდა. მაშინ რუსეთის რეპუტაციაში ეჭვი არავის შეუტანია. ქართლკახეთის სამეფოს მოსვენებას მხოლოდ ირან-ოსმალეთის დუეტი უკარგავდა. ამ ორი ქვეყნის მხრიდან მზარდი საშიშროება საქართველოს სახელმწიფოებრივ არსებობას საფრთხის ქვეშ აყენებდა. ევროპის სახელმწიფოებში გაგზავნილმა ელჩებმა და წერილებმა შედეგი ვერ გამოიღო. დასავლეთიდან დახმარება არ ჩანდა. სხვა ოსნობის განვითარების შემდეგ საქართველომ სატრანზიტო ფუნქცია დაკარგა. ამიტომ ევროპას ქართლკახეთის ბედი ნაკლებად აღელვებდა. ხანში შესულ მეფე ერეკლეს კი ერთადერთ გამოსავლად ჩრდილოელ მეზობელთან კავშირის გამყარება მიაჩნდა. თავის მხრივ იმპერატორი ეკატერინე საქართველოს ერთხელს დახმარებისათვის უწვდიდა, მეორე ხელით კი ეგრეთ წოდებული რუსული ძერჟევა ამოქმედა. რუსეთმა სპეციალურად ეკატერინე მეორის მთავრობამ სპეციალურად მოაწყო ისეთი ვითარება შექმნა კავკასიაში აუჯანყა ერეკლეს კავკასიელი ხანები, რომლებიც მანამდე მის ქვეშევდომობაში იყვნენ. მათ შორის განსაკუთრებით აღსანიშნავია ფათალი ხანის გამოსვლები ერეკლეს წინააღმდეგ. ჩამოიყვანა იმერეთში, გაუფუჭდა ერეკლეს, გააფუჭებინა ფაქტობრივად ერეკლეს ურთიერთობა იმერეთის მეფე სოლომონ პირველთან. სოლომონ პირველმა შეიფარა ქართლის ტახტის პრეტენდენტი ალექსანდრე ბაქარიძე, რომელიც აცხადებდა პრეტენზიას ქართლის სამეფო ტახტზე, რომელიც ერეკლემ გააერთიანა. და პრაქტიკულად ისეთი ვითარება შეუქმნა ერეკლეს, რომ ერეკლეს სხვა გამოსავალი აღარ დარჩენოდა, რათა მიემართა რუსეთისთვის დახმარების თხოვნით. რუსეთს ამიერკავკასიისადმი ინტერესი მას შემდეგ გაუძლიერდა, რაც ყირიმზე მისი გავლენა გაავრცელა და იმპერიის საზღვრები თითქმის კავკასიონის ქედს მიებჯინა. თავის მხრივ სპარსეთი და ოსმალეთი საკუთარ პოზიციებს ართმობდნენ. ამ ყველაფრის შუაში მოქცეული საქართველოსათვის ერთადერთი დასაყრდენი ერთმორწმუნე რუსეთი ჩანდა. ქართული დიპლომატია მაშინ არ იყო ისე განვითარებული, როგორც ევროპული დიპლომატია, და რუსული დიპლომატიაც განუზომლად მაღლა იდგა თავისი ვერაგული ხრიკებით, ინტრიგებით, ფარული მოქმედებებით, სპეცსამსახურების საქმიანობით, აგენტურით. ხრიკებმა და ინტრიგებმა მაშინ კარგად გაამართლა. იმპერიის საგარეო პოლიტიკის მესვეურებმა კავკასიის გზით წინა აზიაში რუსეთის გავლენის გავრცელებისათვის გეგმების შედგენა დაიწყეს. გეგმებში კი ქრისტიანულ საქართველოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა. აქედან გამომდინარე, ქართლკახეთის სამეფო კარზე რუსმა მოხელეებმა სტუმრობა გაახშირეს და იმპერატორის სახელით მეფეს მაჰმადიანური სამყაროს წინააღმდეგ დახმარებას პირდებოდნენ. არც ერთი სახელმწიფო მეორე სახელმწიფოსთვის თავს არ შეიწუხებს, თუ მას იქ რაიმე თავისი ინტერესები არ აქვს. ეს ისტორიაში ახდება ასეთი რამე და ეს ასე იყო ყოველთვის და დღესაც ასეა და ასე იქნება ალბათ მომავალში. ისტორიული პარადოქსი არც მაშინ მომხდარა. მოტყუებული მეფე ერეკლე რუსეთში წერილზე აგზავნიდა და იმპერატორ ეკატერინეს მფარველობას თხოვდა. თუმცა არსებულ ვითარებაში ქართლკახეთის სამეფო კარს სხვა გამოსავალი არ ჰქონდა. დოგმამ საქართველო იყო შეხუთული ოსმალეთისა და ირანის მიერ. მართალია, ახლა ირანს ამ დროს ცოტა მძიმე მდგომარეობა ჰქონდა, მაგრამ ის კი ჰქონდა, რომ შემდეგ წამოდგა ფეხზე და ჩვენი სამყოფი ძალა ყოველთვის ჰქონდა. მეფის ხოვნაზე რუსეთმა არ დააყოვნა. ეკატერინე მეორემ თავად პავლე პოციომკინს ქართლკახეთის სამეფო კართან შეთანხმების მისაღწევად გაფართოებული უფლება მოსილება მიანიჭა. მხარეები შეთანხმდნენ, რომ საჭირო იყო ოფიციალური დოკუმენტის შემუშავება. თუმცა ამ ყველაფერს წინ უსწრებდა 1760 წელი, ასპინძის ბრძოლაში, როდესაც ქართულმა და რუსულმა ჯარებმა აწყურის ციხეს ალყა შემოარტყეს, ტოტლებენი თავისი რაზმით უესრად უკან გაბრუნდა და მოკავშირე მტერთან პირისპირ მცირე ამალის იმედად დატოვა. მიუხედავად ამისა, ერეკლემ ამ ბრძოლაში ბრწყინვალედ გაიმარჯვა, მაგრამ მოღალატე გენერლის გაქცევის გამო მიღწეულის შედეგით ვერ ისარგებლა და სასწრაფოდ თბილისში დაბრუნდა.
rat tavaria, ereclerom, savida, tot lemeni, sakartolos, achet gamboz, gazda, gzaze, tihe, se magrebši, nadgilepši, cartolos, apicebda, rusetis, helisuflemis, erdgule bazeda, erecles gadarele baze. Ereclem hois aspindis, brzula, ragaz, zgaprula dmuigo, aramarto, bravalvitschovu bazearisat, sistrafis tu al sazrisitat, da agretve. Strapat, dabrunda da, și astro tot lebeni stvilișii. Roar și astro, ereglis, tot lebeni stvilișii. Icra mohte voda, scoate și urisă, tot atunelița ar musat genie. O să-i toși, dar e garțul de voda, nu coma iuba. Sahel gatehili, tot lebeni, uset ma ucan gaițuia. Da sa cartolo și misna sluat, scoat sar dali gamok zauna. Am nabicit ruset ma cartka heti same pocari, idev erthel muatua. Nu uheda vadamisa, me pe ereglis erthel arceul, ruseti zagan mime walgzas. Bolomde ar galatopta. Chen Twitter-om ari sakartvelos randomi seriozuli mocinaunde gemavta. U pirlsat es iqo, ratkomda, Irani, es iqo Turketi. Orive sakhmtsipo es aris aziuri sakhmtsipo. Rogoz vtkat Stambulshi chakhvidoti, nakhavdi es iqo Azia, ik Evropis nasakhi imperialitsatus arqo. Ratkomda. Khivandel Stambuli da imdroindel Stambuli absolutva ganskhvadebota. Chadiodi Isfahanshi vtkat to Tavris chadiodi, ikats absolutva Azia iqo. Tavianti este scot. Aziuri da gegmare vid calac gegmare bis sunt cutchi, dar tare buni tu cati arhitecturi da scot da scot. Taiam dros, cadis cartofi de cebi, San Petersburgi. Deci nici nu te vodem, met nacle vod ratcom da Europul care ma tvoși. Să sahlebi, să romesați europeli, arhitecturi bi așe nebten, dar ratcom da is pupuneva romelit simbolizatuis rusetis carze carze ico. Saubruba, saubruben. Ruseți să aibă carze triangulat, inglesulat, igohomest, humrobde, homer, ruseți și toate ruseți să aibă pe carze, tuto să aibă pe ruseți să aibă pe carze, rusul s-ar verga igone, igohomest, triangulat. Dar că orice le mimzi, că ți-l ați mimzi de loba, Petersburg, stam și toți ruseți conga. Ruseți mă sacartul în denet, mocle troșii mi izida. Rumest avat imperator să țare con. Atași uitați otmoză samțels, tractat eu cu em zadiv. Egreț o debuli să aibă pe roșeta hmeba, Orvim care moiță. Ești ce stomat aruna ce ai tu, să ai uitat și-am tu și în toro, mă scoag za araconda, rata cald ca heti de șem cum s-a cartelo, da e în nebina, masa mișta o mau leps, Europul i-a mutare vizgzaza. Cartul imi hridan să mego proșeta hmebas. Hlasat erdin tavatebi, Ioani Bagrationi, da garse în ceauceavaze. Holo ruseti să hridan, Tavadi Pavle Potiomkini. S-a bolot 18 iulis. Georgievski sihesi magreși helmozerili documenti, s-a cortolos atui strum manifesti agmușta da meti araperi. Știu el ma mezobel mert mursmune obisni gabi male veceam ilis. Mere mepeți da kvekanac țaret muatru. Tumza mașin cartrahete sami pocari, îmi repsore tractat zi în parete. Mă vrem am jos rusăci, cu mi se ubrelo guberniet, ca dacă se mi zgegma, cu e și mușa o bolit contat. Tractat și asa vol natalci. Sau bari goi megobrul urtier topaze, romelis ruseța de sacartul oșoris, uzovele si droide n-ar se bobda. Rom rusetis imperie moțo de buli go, tăiețua ert mărțmune sacartul. Și asa vol natalci asa vei ahneșnul lui gorom, rusetis imperatorma. Იცულოვნად ინება ქართველების გათავისუფლება უღლისაგან მონების. რუსეთთან დამეგობრება, მაშინ საქართველოში დიდი ზარზეიმი დაღინიშნა. ქუჩებში кейფი ერთ კვირაზე მეც გაგრძელდა. 1784 წლის 24 იანვარს კი მეფე ერეკლემ ხელშეკრულებას ხელი თავადაც მოაწერა. სამეგობრო შეთანხმება შედგებოდა 13 ძირითადი და 4 საიდუმლო, ანუ სეპარატული მუხლისაგან. Ხელშეკრულების პირველივე მუხლით მეფე აცხადებდა, რომ ის და მისი მემკვიდრეები უარყოფდნენ სხვა სახელმწიფოსადმი რაიმე დამოკიდებულებას. ქართლახეთის სამეფო კარი ცნობდა მხოლოდ რუსეთის უზენაეს ხელისუფლებას და მფარველობას. თუმცა სიტყვა მფარველობა მომავალში საიმპერატორო კარზე სათავისოდ გაიგეს. მხოლოდ მფარველობა წერია. თორემ წაიღეთ ჩემი ქვეყანა, იქ არაფერი არის მსგავსი არ წერია. მხოლოდ მფარველობა. Da, es mașini dalian cargati tot ne dau bate, Caterinez dros vas nici rau, da, es pakranicevstva. Mă grab șem de gucă, nelnela, da, i ce sa mi șepsu. Nelnela, care a pactivat mașinile, da, i ce sa mi. Cum e mi reșesc, că șef nu mă bașne. Tractatis od Saidum Lomuhši,
საუბარი იყო იმაზე, რომ რუსეთის საქართველოს დაკარგული მიზების დაბრუნებაში დახმარებას აღუთქვამდა. თავის მხრივ ერეკლეს მშვიდობიანი ურთიერთობა უნდა ჰქონოდა იმერეთის მეფე სოლომო პირველთან. მეფეებს ერთმანეთთან უთანხმოების შემთხვევაში იმპერატორისათვის უნდა მიემართათ. ასევე რუსეთს საქართველოში უნდა გამოეგზავნა 2 ბატალიონი და 4 ზარბაზანი. ომის შემთხვევაში კი კავკასიის ხაზის მთავარსარდალი ვალდებული იყო ქართლკახეთი დაეცვა მტრისაგან. ხელშეკრულება იდებოდა სამუდამოდ. ერთადერთი ძირითადი რაშიც საქართველომ დაკარგა თავის უფლება, ეს იყო საერთაშორისო ურთიერთობები. მას არ ჰქონდა უფლება რომელიმე სხვა სახელმწიფოსთან რაიმე ურთიერთობა ჰქონოდა რუსეთისგან დამოუკიდებლად და რუსეთთან შეუთანხმებლად. ტრაქტატის მეორე მუხლი ეკლესიის საკითხს შეეხებოდა. ქართველი პატრიარქი დამოუკიდებლობას კარგავდა და სამუდამოდ რუსეთის ეკლესიის წმინდა სინოდის წევრი ხდებოდა. ამასთან ერთად მას გობოლსკის ეპისკოპოსის შემდეგ მერვე ადგილი ეკა. რა თქმა უნდა, ეს იყო პირდაპირ ეს რაც მის წასვლაებს იქითკენ, რომ შესაძლებელია ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმება მომხდარიყო. მე მეც ზღარ ერთადერთი ასე ვთქვათ საკმაოდ ძიმე მუხლია და აი ეს შეიძლება გამოდგეს ნამდვილ ბრალდებად, პირდაპირ ბრალდებად ერეკლეს მიმართ, რომ ეს მუხლი იქან შეტანილი შეგდით. იმიტომ რომ ყველაფერს რაც შეეხება პოლიტიკურ სამხედროს მოეძებნება ახსნა. ამოხსნამდე თან მოეძებნება ახსნა. ძნელი ასახსნელია, რატომ დათანხმდა ქართლკახეთის სამეფო კარი ტრაქტატში ამშინა არსის მუხლის არსებობას. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ მეფე ერეკლე რუსეთთან გაფორმებულ სამეგობრო ხელშეკრულებას შურს მიმავალ გეგმებს უკავშირებდა. თუმცა რუსეთმა მოკავშირის იმედები მალევე გააცრუა. სამწუხაროდ, როგორც დღეს ხდება, მაშინაც რუსეთი არ აღმოჩნდა ხელშეკრულების შემსრულებელი მხარე. პირიქით 1783 წლიდან 87 წლამდე ქართლკახეთი მოექცა განუწყვეტელი ინტენსიური თავდასხმების ქვეშ. საქართველოსი და რუსეთი ძალიან კარგად იცოდნენ, რომ იმ დიდი ბრძოლის შემდეგ, რომელიც თვითონ ირანში მიმდინარეობდა და საბოლოოდ აღა მაჰმად ხანმა ჩაიგდო ხელისუფლება ხელში, რომ აღა მაჰმად ხანი ამზადებდა შემოჭრას საქართველოში. სხვათაშორის მან ერეკლესაც მიმართა, რომ გაეწყვიტა კავშირი რუსეთთან და მაშინ ასე ვთქვათ არ იმუქრებოდა. მაგრამ ერეკლე იმდენად დარწმუნებული იყო რუსეთი მას დახმარებას აღმოუჩენდა, რომ ეს მისი წინადადება არ მიიღო. რუსეთთან დამეგობრებულმა საქართველომ მაჰმადიანი მეზობლები განსაკუთრებით გაახიზიანა. სპარსეთმა აჯანყა კავკასიელი ხანები და ქართლკახეთზე ერთობლივი ძალებით თავდასხმა დაიგეგმა. გაგზავნა აღა მაჰმად ხანმა ელჩები. ოღონდ ელჩები გაგზავნა როგორ იცით, ჩავიდნენ ელჩები გუდოვიჩთან. ეს ძალიან საინტერესო დეტალია. აქ იმალება ტრაგედია კარატანისის და პრაქტიკულად კრწანის იყო პრელუდია 1801 წლის აქტის. ამას შემდგომში კიდევ უფრო კარგად ავხსნით. გაგზავნა ელჩები, ელჩებს არ წმუნების სიგელები გააჩნდა და არაფერი. ჩავიდნენ გუდოვიჩთან, მან რასაკურველია, მას შეეძლო დაეპატიმრებინა ეს ელჩები. აღმოჩნდა, რომ ელჩებს პეტერბურგსკენ გასასვლელად არანაირი წმუნების სიგელი არ აქვთ. პირიქით, მან მიიღო გუდოვიჩთან სინამდვილეში ესენი იყვნენ დაზვერვით მიზნით გაგზავნილი წარმომადგენლები, ეს რამდენიმე პიროვნება აღა მაჰმად ხანისგან. თუ გაერკვია, აპირებდა თუ არა გუდოვიჩი ირანის შესაძლო თავდასხმაზე კონტრრეაგირებას. გამოიყვა გუდოვიჩმა ფრთხილად მიიღო ეს ელჩები, არ გაატარა პეტერბურგისკენ, მაგრამ იგაჭა კარგად გაუმასპინძა, თუმცა თითიკი დაუქნია, რომ ერეკლეს არაფერი არ ავნოთ, ეს რუსეთის ხელდებულია, მაგრამ იქ კარგად შეისწავლეს და როგორც ჩანს გუდოვიჩისგან ნება დართვითაც, ყოველ შემთხვევაში ხელი არაფერს შეუშლია, რომ არანაირი მანევრირება, არანაირი მოძრაობა იმისა, რომ რუსეთის არმია ემზადებოდა ქართლახეთის დასახმარებლად, არ მზადდებოდა. მას შემდეგ რაც ეს კარგად გამოარკვიეს, ელჩები ეხლა ოფიციალურად ესე რომ გამოიპარნენ. ნუ გამოისტუმრა რასაკვირველია გუდოვიჩმა, ჩავიდნენ აღა მაჰმად ხანთან და ამის შემდგომ უკვე ლაშქრობს აღა მაჰმად ხანი ქართლახეთის წინააღმდეგ. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ტრაქტატით ნაკისვალდებულებას არ ასრულებდა, მეფე ერეკლეს უზენაესი საიმპერატორო კარის კეთილინების მაინც ბოლომდე სწამდა. ერთი შეხედვით შეიძლება უცნაურათაც კი წარმოვიდგინოთ ერეკლეს ნაბიჯები, აი ამდენი დარღვევის მერე, იმ თავდასხმების მერე, მარტო ომარ ხანის თავდასხმა რა დღეს 1785 წელს, მან ესე იგი მთელი ქართლკახეთის
სამეფოს სივრცე გადაიარა თითქმის ჩრდილოეთიდან სამხრეთისაკენ და მერე უკან. Da, რამდენიმე ასეული ტყვე და ახტალის მაგნები და ანგრია და გაანადგურა და სადაც გაიარა არაფერი არ დატოვა. Ну, агар лапараков ага махмадханის შემოსევაზე და აი ამის მერე უცნაურია რომ ერეკლე ერთგულად იცავს მაინც ესე იგი ერთხელ არჩეულ გზას. რუსეთმა კარტკახეთში დახმარების მიზნით შემოყვანილი ორი ბატალიონი და ოთხი ზარბაზანი უკანვე გაიწვია. ამასთან ერთად ერეკლეს კავკასიის ხაზის მთავარსარდალი არცეთ ბრძოლაში არ დაეხმარა. საქართველოს უმძიმეს ვითარებაში აღმოჩნდა მოხუცებული მეფე მისი მეუღლის დარეჯან დედოფლის გავლენის ქვეშ მოექცა. ამ უკანასკნელს კი სამშობლოს ინტერესებზე მეტად საკუთარი 22 შვილის ბედი უფრო აღელვებდა. მისი მოთხოვნით ქართლკახეთის სამეფო კარმა ორი კანონი მიიღო, რომელმაც ორად გაყოფილი საქართველოს გაერთიანება საფუძველშივე ჩაკლა. პირველი კანონი მეფეთ მონაცვლეობის წესახებოდა. თუ კი ადრე სამეფო ტახტი გადადიოდა მამიდან უფროშვილზე, ჩაულებრივად ეს საუკუნეების მანძილზე ასე იყო მიღებული. დარეჯანმა იმის გამო რომ მის გერს და გიორგის, რომელიც შემდეგ გიორგი მე-14-ს და მის მემკვიდრეებს არ დარჩენოდა ტახტი, მიაღებინა ერეკლეს კანონი, რომლის მიხედვითაც ტახტი გადადიოდა შემდგომ ძმაზე. შემდგომი ძმა გიორგის უკვე იყო დარეჯანის ღვიძლიშვილი. მეორე კანონის თანახმად გამოიყო საუფლისწულოები. მეფეს უკვე შვილებიც აღარ ემორჩილებოდნენ. სახელმწიფოში შექმნილმა სახელმწიფოებმა ქართლკახეთის სამეფო კარი დანგრევის პირას მიიყვანა. ერთვაის გაყრილი და მეორე უიშეყრილი მეფე ერეკლე კი რუსეთისაგან დახმარებას კვლავაც ელოდა. ერეკლემ აი სწორედ რუსეთზე ასეთი მინდობილობით და მინდობით საქმე ჩაფუშა ისეთი მნიშვნელოვანი საქმე, როგორიც იყო 80-იანი 90-იანი წლების მიჯნაზე იმერეთის სამეფო შემოერთების საკითხი. ეს უმნიშვნელოვანი საკითხი იყო და იქაც თავისი მეუღლის დედოფალ დარეჯანის და კიდევ რამდენიმე რეაქციონერი ასე ვთქვათ დიდებულის მოთხოვნით მან არ შემოიერთა. მიუხედავად იმერეთის დიდებულები თხოვდნენ იმერეთის სამეფოს შეერთებას, მაგრამ იმერეთში მეფობდა მისი შვილიშვილი, ქალიშვილის ელენეს ვაჟი დავითი. დავით არჩილის ძე. ის ამავდროულად იყო სოლომონ პირველი ძმისშვილი. მან მერე გადაიკეთა სახელი და ჩვენთვის ცნობილია როგორც იმერეთის უკანასკნელი მეფე სოლომონ მეორე, ცნობილი მეფე ჩვენ. და აი ვერ ოფიციალურ მიზეზ იყო რომ ვერ წართმევდა თავის შვილიშვილ ტახტს, შვილიშვილს ტახტს. ესეც ერთ-ერთი შეცდომა ერეკლეს. ანუ ასაკში შესული ერეკლე შეცდომაზე უშვებს სამწუხაროდ. ეს გმირი მეფე, რომელსაც 60 თითქმის 60-65 ბრძოლა გადახდიდა სულ სამჯერ დამარცხდა ამ ბრძოლებში. წანისის ბრძოლაში მოგვარს მოგან 5000 მეომარი დაუპირისპირა. მაშინ როდესაც ის გარდაიცვალა 3 წლის შემდეგ, 1798 წლის 11 იანვარს და დაასაფლავეს მოგეხსენებათ სვეტიცხოველში. მარტო მის საპატიო ესკორტ, ასე ვთქვათ, საპატიო ყარაულს გასვენებისას იყო 20000 წინვალით შეარაღებული ქართველი ჯარის 20000. მეფე ერეკლე 1798 წელს 80 წლის ასაკში გარდაიცვალა. სამეფო ტახტზე მისი უფროსი შვილი გიორგი მე-12 ავიდა. სპარსეთის შემოსევებისაგან აუხრებული საქართველო უკანასკნელმა მეფემ დაღუპის პირას საბოლოოდ მიიღონა. გიორგი მე-12-ის გარკვეული სიზუსტე მდგომარეობს იმაში, რომ ხა მერე და მერე უკვე ჩვენ შეგვიძლია თქვა წყაროების დაკვეთობით უკვე უფრო ღრმად წავიდეთ ხო ისტორიაში და მაგალითად ძალიან საინტერესო დაკვირვებები აქვს უკვე მედიცინის მუშაკებს, მაგალითად გიორგი მე-12-ის ქმედებებზე. შეიძლება თამამად ითქვას, რომ მას საკმაოდ მძიმე ფორმების ნევროზული დაავადება აქვს. ის რადგან ასე ვთქვათ ხალხში გავრცელებული ასე ვთქვათ ცნობილი ჯორები ხო ზაქი ჭამიას რო ეძახდნენ თქვათ ამ შემთხვევაში სასაული მიდრეკილებას სუფთავის მიმართ მაგალითად ძირდაგდებულ ფულს არ ეიღებდა ეს თვალ გარეცხავდნენ მაგალითად იმას. რუსეთის გეგმა განხორციელდა და უძლურებული საქართველო ძალებს ვეღარ იკრებდა. 1800 წელს გარდაიცვალა გიორგი მე-12-ეც. ხოლო მისი მემკვიდრე დავით ბატონიშვილი რუსეთმა მეფეთ არ დაამტკიცა. შეიძლება ამან მას გაუადვილა ბევრი და იურიდიული უფლება მისცა რაღაცის. ბევრის არაფრის, მაგრამ ბევრი რამ გაუადვილა, მაგრამ ეს იყო უკვე რუსეთის გეგმა, რუსეთის პროგრამა. დერჟავ, რუსეთская იმპერია, მოდის. კასპიის პირეთი აღებული აქვს, შავი ზღვის პირეთის მნიშვნელოვანი ნაწილი დაკავებული აქვს, ახლა კავკასიის პრობლემა დგას. უნდა კავკასია მან თავის ხელისუფლებას დაუმორჩილოს. დაუმორჩილა.
ეს იყო ყოველთვის. Ra, 21 წელს იგივე პროგრამით არ წამოვიდა რუსეთი. Vin ma uțera chiar, iată sfârșitul celor săcarțelor democrații republicaze, da Leninis, bolșevicul rusețcioris, da îi doxelșii problema. Romlis zâli tu rusețc, pat sno săcarțelor democrații republica. Ești moxta oțit zâlis mai ișchi. Ozda ertit este merodit, ați moxta chovici tara. Rusețc mașina tăvici gegma condă amis găgete bisa. Dar rogor gîți chrat da. Echlați gîve gegma aks. Раз განახორციელებს ვერ გეტყვით. Როგორ განახორციელებს ვერ გეტყვით, მაგრამ ეხლა ზუსტად იგივე გეგმა აქვს. ალექსანდრე პირველმა ტრადიციული რუსული, ამას ხას უსვა, ტრადიციული რუსული ეშმაკობით და ცბიერებით, ესა რუსეთის ტრადიციული პოლიტიკა, ისტორიული, მან მოიწვია სახელმწიფო საბჭო და სთხოვა გაერკვია. შეძლებდა თუ არა ქართველი ხალხი ქართლახეთის სამეფო დამოუკიდებლად არსებობას. Მან თქვა, იგი აღნიშნავდა, რომ როგორ სუვერენულ სახელმწიფოს ხომ არ გავაუქმებ, ჩვენ თუ კი მას შეუძლია დამოუკიდებლად არსებობა, ჩვენ მხოლოდ უნდა დავეხმაროთ მას, თუ არ შეუძლია დამოუკიდებლად არსებობა. Ეს მუდმივად ასეა, ცდილობენ მუდამ აი ლამაზი სიტყვებით გაამართლონ თავიანთი ვერაგული ნაბიჯები. ეს დღესაც ასეა, გუშინაც ასე იყო და სავარაუდოდ მომავალშიც ასე გაგრძელდება. ეს არის ტრადიციული რუსული პოლიტიკის აქსიომა, რომ შენიღბონ თავიანთი აგრესია. Და მაშინაც ასე მოიწვიეს, როგორც გითხარი, სახელმწიფო საბჭო. Დაევალა გენერალ კავკასიის ჯარების მთავარსარდალს, გენერალ კნორინგს, გაერკვია საკითხი, შეძლებდა თუ არა ქართლახეთის სამეფო დამოუკიდებლად არსებობას. ძალიან სწრაფად გაარკვია კნორინგმას, სულ რამდენიმე კვირაში, რომ ქართლახეთის სამეფო დამოუკიდებლად, ეს 1801 წელს ხდება, ზაფხულში, რომ ვერ შეძლებდა დამოუკიდებლად არსებობას. ამ შემთხვევაში სხვა გზა აღარ ჰქონდა ჩხალებში ალექსანდრე პირველს და ძალიან დამწუხრებულმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ 12 სექტემბერს გამოეცა მანიფესტი, რომლის მიხედვითაც კართახეთის სამეფო უქმდებოდა და იგი როგორც უბრალო გუბერნიის სახით შედიოდა რუსეთის სახელმწიფოს შემადგენლობაში. 1801 წლის 16 თებერვალს სიონის საკათედრო ტაძარში მოტყუებით მიყვანილ ქართულ თავადაზნაურობას რუსეთის ჯარმა ალყა შემოარტყა. წაიკითხეს იმპერატორ ალექსანდრე პირველის მანიფესტი. შემდეგ ქართველები რუსეთის ერთგულებაზე დააფიცეს. შეიყვანეს ეკლესიაში, უიარაღოდ შემოარტყეს ჯარი და დააფიცეს ერთგულებაზე. Რა უნდა ექნათ, გეკითხებით? Რა უნდა ექნათ? აბსოლუტურად უძლურნი იყო. საქართველო დიდი იმპერიის რიგით გუბერნიად გამოცხადდა. გეორგიევსკში გაფორმებული ტყუილით ივერიის მიწაზე ნელ-ნელა მივიწყებას მიეცა სიტყვა ქართველი. ორი საუკუნის შემდეგ კი ფაქტი ერთია. მეგობრად მოსული რუსეთი მტერზე უარესი აღმოჩნდა.